გამარჯობათ, მე მქვია ნიკოლოზ უთურგაული. დავიბადე საფრანგეთში, 6 წლიდან ვთამაშობ ფეხბურთს. ერთი წელი ვითამაშე პსჟ-ის აკადემიაში. მე ძალიან გამიხარდა, რომ ხვიჩა კვარაცხელია ჩამოდის პსჟ-ში. ძალიან მართლა ძალიან გამიხარდა. ოღონდ ვუსურვებ ყველაფერს, გაიტანოს ბევრი გოლები, ბევრი ასისტები მიცეს და პირველი მატჩი აქ 25 იანვარს. ჩემი დღე დაბადების დღეს. ეს ძალიან მიხარია და მინდა რომ მაგრად ითამაშოს, სულ ყველას გააგიჟოს და ერთი ლამაზი გოლი გაიტანოს. და მინდა რომ ხელი ჩამოვართო, ფოტოები გავაკეთოთ და ჩემი პირველი გეგმა არის კვარაცხელიასთან თამაში ან PSG-ში, ან საქართველოში. Paris, c'est magique. Bienvenue à Paris.